Olá, olá. Cola, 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 cola. Monkey Sound, John, tu vas me dar um Ayo mogi saludot მეგობრებო. Მოკლედ, დაგიბრუნდით ისე ერთ თვის შემდეგ, წინა ვიდეოში ვთქვი რომ კვირაში დავდებდი მინიმუმ ერთ ვიდეოს მაინც, მაგრამ სამწუხაროდ ისე არ გამოვიდა ეს ყველაფერი და დიდხნიანი პაუზის შემდეგ ისევ დაგიბრუნდით მორიგი ახალი ბლოგით. დღეს მივდივარ სად? აუში. თუ სად არის ეს აუზი ტერიტორიულად ლევანი მიცის ჩვენმა თეთრ ტბასთან. ხო, არ გინდა ხა მისამართი და რაც მაიმუნობები. მოკლედ მეგობრებო, ერთი სიტყვით ვაპირებთ ბლოგის გადაღებას. თუნდაც უკვე მრავალჯერ დამღერ. ნელა. ჩემი დღევანდელი ვიდეოს სპონსორი არის დიმაია. ეს არის კომპანია, რომელიც ამზადებს სხვადასხვა ხელნაკეთ ნიუთებს და თუ ხარ დაინტერესებული, მაშინ ამ კომპანიის მისამართის ლინკი აუთულად იქნება აღწერაში და შეგიძლია გადახვიდეთ და მიწეროთ და შევკეთოთ სხვადასხვა ხელნაკეთი ნიუთები. თავცირავს ლუკა გვარცხელია. ზაფხულია ზოლა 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 კაიო მოვედით როგორც იქნა ჰა აი მოკლედ მეგობრებო მოვედით როგორც იქნა დაფიქსირეთ ჩვენი აუზი ეს არის ტბა აქ არ ვიბანავებთ რადგან არ არის იქითკენ არის აუზი? იქით არის აუზი, იქ უნდა შევიდეს. სუ გატენილია. გატენილი არა ის არის კიდე. ო და მე პრეტენზია. Watch me count on it. All about my money. All about my cash. Yeah, I'm all about my money. Watch me get it stacks. Yeah, I'm all about my money. All about my cash, yeah, I'm all about my money. Watch me get it stacks. Damere. Damere. Bicho. Bicho. Dinos.
А ես подарим бургам фонтанчик с чёрным. Моглед მეგობრებო, დასრულდა ხევანდელი დღეც. Მედი არ მოგეწონათ ვლოგი. Дислайки. Самцохарот. Арава. Таузалец, сакмаод. Да амитом лайк. Медиа чамовал, чудовиен от меня. Леван. Самомау логи миклем кекмезе адлапарагет. И кремотин. Да, ахла арис уже 7, 7 დაიწყო უკვე და საბოლოო ჯამში გამოვიდა საკმაოდ დამღლელი დღე. მართალი არ გამოვიდა ესეთი კარგი კადრები, როგორიც გვინდოდა, მაგრამ არა უშავს. ეს ყველაფერი დავაბრალოთ. ვის? ოპერატორს რა თქო. ვერ ხვის ფოთოლთა თეთრი ლაშქარი. Я гадал, как это зебра. ეისთვის სულ ეს იყო და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, მინდა გითხრათ ერთი კომპანიის შესახებ, არსებობს ესეთი კომპანია Club Shop-ი, რომელიც დეჟავს როგორც გუდებზე, მაისურებზე, კებებზე და სხვა უამრავ ნივთზე. მაღაზიის მისამართის ლინკი აღსულად იქნება აღწერაში და თუ დღევანდელი ვიდეო მოგეწონათ, მაშინ აღსულოთ და ლაიქი და კომენტარი და გამოწერეთ ჩემი ერთხელო. უი, მოალჩოთ რამდენ. ოლა, ოლა, ოლა. Кола, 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 кола. Музик логи хола, хола, хола. Заполия зола, зола, зола. Бикини да ола, ола, ола. Кола, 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 кола.